Pancidan şey geliyor. Camel jewelry. Kebaida, Pideva, Kartuli, Sainis. Ez არის Beris, Ioane, Zosimes, Mier, Tazerili, Ertetik Velaze, Sakraluida, Mishnelovani, Nazarmovi, Cinastar Metroeleva, Salmoni, Ich Sadats, Metquamia, Rom, Sacharevasa, Maschina, Kartus, Aenas, Quia, Lazare. Ez Miguanishnev, Chuenara, Ragat, South Sargonibis, Mier, Ziebebze, დიმაზე რო ყოველივე რაიც მოგვცა ჩვენ უფალმა ენა სარწმუნოება ქვეყანა სხეული ჩვენი ბუნება მშვენიერი სამყარო ყველაფერი წმინდა და ყველაფერს ჭირდება გაფრთხილება ენა არის ძალიან საოცარი ფენომენი ამ უხსნელი თქვენით რომ პირველი ადამიანი ადამი თავად არქმევდა სახელებს ყველაფერს რაც იმის ირგვლივ იყო წერია ჯერაქვას რომ მიუყვანა უფალმა მას ცხოველები და იგი არქმევდა. რა არის სახელი თარქმევა? ეს არ არის ის სახელი დათქმევა, რომელსაც ჩვენ გამოვორჩევ და დღეს ბავშვ შეიძლება დავარქვათ. ადამი არქმევდა რა სახელებს, იგი ქმნიდა ენას. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც ენა იქმნებოდა. რომანამდე არ არსებობდა ასეთი ენა და ესეთი ჟღერადობა უნდა ქონოდა თითოეულ სიტყვას, პირველქმნილ სიტყვას, რომ ზუსტად გამოეხატა შინაარსი იმის არის ის სახელიც იყო ქვა რომ ქვა, ხე რომ ხეა, ლომი რომ ლომია და უფალი რომ უფალია. ეს ყველაფერი გააკეთა ამ პირველმა ადამიანმა. მეუბნებიათ თქვენ მიაქციოთ ყურადღება ამას, იმიტომ რომ ხშირად გონია თითქოს ენა ზედმეტად მნიშვნელოვანი ან უმნიშვნელოვანი. ეს არის პირველქმნილი და პირველქმნილი ენასთან ალბათ ძალიან დაახლოებულია ქართული ენა, იმიტომ რომ იგი არის საოცრად ბევრი დამტევი და ზუსტად აღნიშნული ყოველივესი, რაიც კი შეიძლება სამყაროში აღსულდეს, მოხდეს ან იარსებოს. და იაქ მნიშვნელოვანი არის შევთხოვა ჩვენ უფალს, რომ ქართველმა ერმა შეიყვაროს თავისი ენა. ენის შეყვარება წარმოუდგენელია წერისა და კითხვის გარეშე. მაშინ როდესაც დღეს უკვე ასაკოვანი ადამიანებიც ამბობენ, რომ რა თუნდა წერა კითხვა, როდესაც არსებობს კომპიუტერიო, ეს არის სწორედ საოცარი რა. ეს არის აბსოლუტური უწიგნურობა და გაუნათლებლობა და ღვთის გმობა. ეს არის გმობა სულისა წმინდისა. თუ რა მას შეგეთხოვეთ კომპიუტერზე, მე რეკი პასუხი. იმიტომ რომ ის უნდა გამოიგიანო ისე როგორც არის. როცა ტექსტს ვეჭვ კომპიუტერზე, ეს არის ჩემთვის საოცარი სამყარო. როცა თითოეული ასოი ხატება ეკრანზე და ეს არის ისეთი მელოდია, რომ არც ერთ კომპოზიტორს გავსი სიმფონია არ დაუწერია. მაგრამ ეს ჯერ უნდა შეიყვარო. ვერ უნდა დაინახო.
تنخب رو گوری بده بسو بی سید خواه بی زینه داده ببی یوی دارو مثل شمک میده شمک بده برو سه چون ساو برو ده چونی ساو برون ده خود سرین ده خود زیلی ده سوک ده ده زوی ده ده چون شوه ودرود قابلی ویز مرتل لازارس داری ساو سرد کارتولی زمیدانی یا چون تویز ساو سرد بشو بلیوری یا ده ساو سرد ساوارلی سخنه ایری بادیوی اگه بیش چوینگان ده بیوری اونده وی پیکرو دم ساو سرد زمیدان سر ایاک بیغو داده بولی ویسیس خیونی ეს იყო საფლავი. და ნახეთ სიწმიდე როგორ აბრწყინებს ყველაფერს. არსადა არის იმ სუნის ნაკვალევი, რომელზედაც წერია სახარებაში, რომ უკვე ხრო და სხეული. არსადა არის შიში და ტირილი, არის ადგილი თაყვანის ცემისა, და რომ ყოველივე წვიდავს უფალი. აი აქ მდებარე ლაზარემ იხილა ისეთი რამ რომლის გამოც როგორც გადმოცემა გვიამბობს ჩვენ არასოდეს დღიდან აღდგომისა ვიდრემდე მეორე გარდაცვალებისა მას არც ერთხელ არ გაუღიმია ღიმილმა დატოვა მისი სახე რა შეიძლებოდა ეხილა მას რა შეიძლებოდა შეეცნო ისეთი გარდაცვალების შამს კარსელი შემდეგ რომ აღარ დარჩა იესოსსა და გულში ადგილი უბრალო მშვენიერი გრძნობებისათვის უბრალო სიტყვებისათვის წარმავალისათვის მან აქ ნახა საიდუმლო სიცოცხლისა და სიკვდილისა აქ მან ნახა არსი თუ რა არის ღვთისმიერ შექმნილი ადამიანისა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამე. აი ამისთვის უნდა შევთხოვოთ ლაზარეს, რომ ჩვენ ადამიანები არ შეიძლება ვიცხოვროთ ასე, რომ არაფერი არ ვიცოდეთ იმ შესახებ, ვინ ვართ, რანი ვართ, საიდან მოვედით, სად მივდივართ. ჩვენ ხო უფალმა თავის ხატა და მსგავსად შექმნა. ჩვენ ვართ შემოქმედი ყველაფრისა. ჩვენ ვართ აღმატებული პატივის მქონე არსებანი. თვით ანგელოსებზე უფრო აღმატებული იქნება ყოველი ადამიანი, რომელიც ცხონდება და წმინდა ცხოვრებით იცხოვრებს. აი ასეთი რამ მისცა აღქმის სახით უფალმა ადამიანებს და აი ამ გონების გახდისათვისაც უნდა ველოდოთ ვედროთ ამ საოცარ და ულამაზეს წმიდანს, რომელიც აღდგა უფლისა მიერ კვდრეთით. მაგრამ რომელსაც დასდევნენ იუდეველები და უნდოდათ მოკვლა მისი, იმიტომ რომ ძალიან საშიში იყო მოწმობა, ცოცხალი, მოარული და მოაზროვნე მოწმობა, წმიდა გულით სავსე მოწმობა ღვთის დიდებისა და იესო ქრისტეს ღვთაებრიობისა. ამიტომაც უნდოდათ მოესპოთ ეს, ისე როგორც დამნაშავე ყველაფერს, ყველანაირ საბუთს ცდილობს განადგუროს. ასე იქცეოდნენ იუდეველები. ისინი ცდილობდნენ, არანაირი კვალი არ დარჩენილიყო. მათ სანაგოდ აქციეს გოლგოთა. დაიმალა ძალიან ბევრი რამ. დღესაც ბევრი რამ ჩვენგან დაფარულია, წმინდათა ცხოვრება, სიწმიდეები, მაგრამ უფლისათვის არაფერი არ არის დამალული. და ბევედრო წმიდასა და მართალს ლაზარეს, როცა უფალი გაგვიყვანს იმ სასუფეველს, გვაცხოვრეს უფალმა, რათა ბევრი რამ უჩინო და დაფარული უფლისა ჩვენისა გამოგვეცხადოს ჩვენ, რათა როგორც ლაზარე მიხილა, ისევე ჩვენს მოგვცეს უფალმა ეს ხილვა, ხილვა საიდუმლოსა, სიცოცხლისა და სიკვდილისა ლოცვითა. წმინდისა და მართისა ლაზარეს და დათამისთა მართასა და მარიამისა უფალმა ღმერთმა შეისმინოს ჩვენი ლოცვა და მადლი და წყალობა გაგვატანოს ამ უწმიდესი ადგილიდან, ამ საოცარი გამოფაბულიდან და ეს მადლი მიგვეტანოს ჩვენს ქვეყანაში. რომის გადარჩენას, გაერთიანებას, გამთლიანობას ღვთის გზაზე სიარულს შევთხოვთ ყოვლადწმიდა სამებას. ამინ. ამინ.
ничего не будет. Ты это рахма его. Помогите. Мама, он так говорит, другому надо отдал. Почему ты без хвака? Мама, мы там продолжаем.